საქართველოში კორონავირუსის კიდევ ერთი შემთხვევა გამოვლინდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით დაინფიცირებული ქვეყანაში ირანიდან აზერბაიჯანის გავლით შემოვიდა. მოგზაურობის ისტორიით გაირკვა, რომ მას იმ მამაკაცთან ჰქონდა შეხება, რომელიც კორონავირუსზე უკვე მკურნალობს ინფექციურ საავადმყოფოში. Ბოლო ინფორმაციით ახალი ტიპის ვირუსით საქართველოში სამი ადამიანია დაინფიცირებული. სანდრო გამსახურდია გვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. სანდრო, კიდევ რა დეტალებია შენთვის ცნობილი? Коронавирусის ახალი შემთხვევა დღეს დილი დადასტურდა ლაბორატორიულად. ამის შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია მიაწოდა ამირან გამკრელიძემ დაავადებათა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით. მამაკაცი იმყოფებოდა ირანში, მას აქვს ირანში მოგზაურობის ისტორია და აზერბაიჯანის საზღვრის გავლით შემოვიდა საქართველოში. ასევე გამკრელიძის განცხადებით მას ჰქონდა შეხება პირველ ინფიცირებულ მამაკასთან, რომელიც ასევე თავის მხრივ ირანიდან სწორედ აზერბაიჯანის გავლით შემოვიდა საქართველოში. მედიკოსები ირწმუნებიან, რომ სამი ინფიცირებული ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ამ მომენტისთვის დამაკმაყოფილებელი. ისინი იმყოფებიან ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში. ინფიცირებულების გარდა გუშინ 31 ადამიანი შემოვიდა ინფექციურ საავადმყოფოში. ყველა მათგანს ჩაუტარდა ანალიზები. ანალიზები გადაიგზავნა ლუგარის ლაბორატორიაში ტესტირებაზე და არცერთ შემთხვევაში არ დადასტურდა კორონავირუსის ახალი შემთხვევა. 24 პაციენტი უკვე გადაიყვანეს საკარანტინო სივრცეში, რაც შეეხება დარჩენილ 7 პაციენტს. მათ ნაწილს აღენიშნებათ და ბ ტიპის ვირუსი, ზოგს სიცხე და ისინი დატოვებენ ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებას მას შემდეგ, რაც მომჯობინდებიან და გადავლენ კარანტინში სხვა პაციენტების მსგავსად. დღეს დილას დაემატა მესამე ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა, რომელიც გახლავთ მოთავსებული ინფექციურ ცენტრალურ ინფექციურ საავადმყოფოში გუშინ მოთავსდა, გუშინ ჩატარდა მისი კვლევები, გვიან ღამით დამთავრდა ეს კვლევები, შემდეგ კიდევ იქნა გადამოწმებული ადრე და დადასტურებულია ეს შემთხვევაც. არის ჩვენი საქართველოს მოქალაქე, მას აქვს კონტაქტი პირველ დადასტურებულ შემთხვევასთან. ანუ ისინი ერთად გახდნენ ირანში, შემდგომ წამოვიდა ირანიდან სახმელეთო გზით, გადაკვეთა აზერბაიჯანის საზღვარი, აზერბაიჯანში იყო რამოდენიმე დღე, გუშინ შემოვიდა საქართველოში, ჰქონდა ტემპერატურა, დაუფიქსირდა ტემპერატურა საზღვარზე, გადაყვანილი იქნა საგანგებო დახმარების სამსახურის მიერ ინფექციურ კლინიკაში. გრძელდება, ასე თქვა, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი შეკავების ღონისძიებები, იმისათვის რომ არ მოხდეს ვირუსის საზოგადოებრივი გავრცელება. ვიცი, რა ხა ბევრი უკმაყოფილოა იმითი, რომ თქვათ მოწყვეტილი არიან თავიანთ ოჯახებს, მაგრამ დამერწმუნეთ, ეს ისევ მათი ოჯახების საკეთილ დღეოდ კეთდება. რამდენადაც ჩანს, უკვე ნაკლებად აგრესიული ხდება. ჯერ ისედაც მოგახსენებათ, 80% მსუბუქად მიდის. მოლოდინები ჩვენ მსოფლიოში ჯერჯერობით არის ერთი, რომ შეიძლება ამან მსოფლიო გავრცელება მიიღოს, ანუ პანდემია დაიწყოს, რასაც, ну, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში შესაბამისად მოყვება ინფექციის გავრცელება. ორი პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, ცვლილებები ჯერ არ არის, დაავადება არ პროგრესირებს, იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი ასე ჩაივლის. ამჟამად 21 პაციენტი გვიწევს, 20 პაციენტი აღებულ იქნა დღესდღეობით ლუგარის ლაბორატორიაში ნათხები, დაახლოებით 1 საათის წინ დაიღეს და ალბათ დღის მეორე ნახევარში მათ პასუხი ცნობილი იქნება. გუშინ 24 პაციენტზე მიღებულ იქნა ლუგარის ლაბორატორიიდან უარყოფითი ტესტი და ყველა პაციენტი გადაყვანილი იქნა საკარანტინო სივრცეში. ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ განცხადება მედიისთვის კლინიკის სამედიცინო დირექტორს დღეს დილით უნდა გაეკეთებინა, თუმცა მარინა ეზუგბაია, რომელიც გამოვიდა ჟურნალისტებთან, თქვა, რომ თუ კი მთავარი არხის წარმომადგენლები იქნებოდნენ ჩაწერისას, ის უარს განაცხადებდა კომენტარის მიცემაზე. სხვა ჟურნალისტებისთვის ამის მიზეზად ეზუგბაიამ დაასახელა მთავარი არხის ეთერში გასული რეპორტაჟი, მისი განცხადებით ამ არხმა გაავრცელა დეზინფორმაცია. მთავარი არხმა უნდა დატოვოს საპრიფიკო სივრცე. ეს ჩემი გადაწყვეტილება და თქვენი გადაწყვეტილება თქვენ გაახმოვანეთ. მე ვლაპარაკობ თავარი არხი და მისი ოპერატორი თუ არ დატოვებენ საპრიფიკო სივრცეს, მე განცხადებას არ გავაკეთებ, კიდე გავმეორდები. თავარ არხზე გასული შეკვეთილი სიუჟეტის დროს გაცხადებული ცილისწამებლური ცრუ ინფორმაციის გამო ბოიკოტს უცხადებ თავარ ხარს. დატოვოს საპრიფინგო სივრცე, თუ არადა მე არ გავაგრძელებ განცხადებებს. შევთანხმდით? არ შევთანხმდით? კარგად დანდებოდეთ.
შევაჯამოთ ბოლო ცნობები. საერთო ჯამში საქართველოში ლაბორატორიული კვლევა კორონავირუსზე ჩაუტარდა 93 ადამიანს. ამ 93 ადამიანიდან მხოლოდ 3 შემთხვევაში დადასტურდა ლაბორატორიულად ახალი ვირუსი. ასეთი არის ბოლო ცნობები ინფექციური საავადმყოფოდან. ჩვენ ვაგრძელებთ თემაზე მუშაობას და ახალ ინფორმაციას უკვე მომდევნო გამოშვებებიდან მოგიყვებით. მადლობა, ბოლო ცნობები სანდრო გამსახურდია მოგვაწოდა.